ერთ ჭირადი კბილის ჩოტკი დანახეთ, როგორი კბილის ბასთა ეს საპონი ხავსანი გუშინ და მივიღებთ შხაპს. ხო და აი ამაში ვიჭაპაი აკარბის არ მინდა მაშინში მეთქი ჩავიწმეთ გო ხალათს, მაგრამ ხალათი არ
არის კარი მიხურე კარი ესე იგი ტელეფონი დავხვდა ხალხო დასატენიდა ნუ გიგინიათ ეხა არის შეერთებული ბაზია ვერაფერს ხდება ხოლმე ასეთები ერთი სოდ მაგარეთ გაგახედე და მის გავიხედე კარს კი არ მიხურავს ეს კაცი აი ჰაერია გოგაჩას ყავა დავარებია ნერთო აი ამაზე ვგიშდები სივრცეზე იქ ნახეთ სპორტ დარბაზია რაღაც ფანცი შევს კიდევაც საინტერესოა საუზმე უნდა ჩავიდეთ ალბათ ხო? ნამაში არ იქნება. არ ვიცი, ფეხებზე შემცივდა იქ. ხანი მქონდა თავჭდა. აი აქ თავჭდა მას მოცნებობდი. ხალხო ევან გახსნა აღარ რა დღეს ჩააგდო გახსნით დაახურავს და ერე ნახევარი ზედა აქ შეჭინი არა და წავარჩით ამ კაბას მე მგონი უხდება ეს ფერი იკამშია როგორ ანი უხდება ამ კაბას. Ну, в любом случае, имазе метод მეორე რაც მქონდა წამოღებული. ეს ვიცი. როცა არ გინდა რომ გაიგვიძოს, იგვიძებს მაშინ. ახლა როცა მინდა რომ გაიგვიძოს, არ იყო. როგორ წიგნი? მერე ვიდეო გასვლა. უკვე აღარ? უკვე აღარ, თუ საჭმელი არსებობს ერთ. აი მე საწყალი როგორ დავშის. აი გამოვიყურე. რა ძალიდა ტყავი რახე. გადაკრული აცოზე, ეს აქ ტყავი.
Düşün kalarak. Ait sol saçma saçma ama şiş kaldı ya. Sinsila sinsila geldi kalabiş. Kımrıps ro karşı mı arur be? Hiç saziz kırıp. Midi midi daha signal mı ki de ti orje babam gayuydu sik. Yedek çebi. Na hadi nasıl yursa ya burası ayamaz o kişide burası şefelet. Ay rakat xeda o da Allah zni sueli mi var salamito. O kaxeda o da yursa ya. Stop. Ayasa. Nerede tidi bu? Ჟაკეტის მოწამღებული ჩემი თაკოს გამოგზავნილი მიყვარს ძალიან ეს ჟაკეტი ამას მოუხდება ცის ფერფერში რომელიც არიან ის პატარა ცალკე მდგომი კოტეჯი ვინეთა რა არის ვინ იცის Ay asa, zirva sebo. Ekla ak. Haber kadamız mı diyor? Ama davliyat var. Ay mi diyor? Ha, kim tavsiye eder davliyat kapucinas? Xoda ak davliyat var. Albatta ara. Çünkü kamyon sebo mutsuz. Ya mekhoyu hiç çemiyam boy. Merve kaşıyorum benim. Amin de da, magada mekho video. Ha? Hay güca. Ne kadar bir de açık bir tarafı mı ama bu? Tam da öyle. Şimdi ne yapıyor? Hı. Ben de şu anda Tam öyle çavalt koymadı. Bak da alt kubeyim şeydi. Ama bu ne şu mu hiç var ama tutsuyor. Hani kim cebiyor da alıyor falan. Çağrı kafiyala, erti grubeli ararız. Hatta şöyle de var sanırım ama su suat sarı koşuyor. Bir iki de esem konuyla imbe dayık ama su kavuş. Marto, can sarı elik ne bu da çöni güzel robot ko esem konuyla. Yavaş kardeşim. Abi çıka can çadı dure buli var tu. Çadı dure bul. Can çadı dure buli var tu da tomara. Rahat, çok ay, ortada durmuyor rahat. Esvallah, hayırlı nahan.
მე მეწამალ თორნიკე და ანძიასთან ერთად ერთხელ მართავდა. ამ სახელში კიდევ ერთი ამბობ დიდი ოთახები შეიქმნება დიდი თუ ორი უნდა იყო თუ ვერ მიხარ არ ვიცი საიცო უნდა ნახო ორ მაგარი ეს არის ხო იკა ტრასა შემცივ და უნდა ჩავიჩო ეხლა და და უშხო და ხორის კი მიყვარს ეხლა გაჩვენ ევას როგორც სპოზარ ვარ გაჩვენა თუ არ Yes. სივრცეა ლამაზია ხედა შენი დედი კო აქედან არის შენი დედულეთია კახეთი იცი? აი ვიცი ძი პატარა ლამაზი აი ხანდა ჩავიდეთ და ვისაუზმოთ დედიკო წავიდეთ და ვისაუზმოთ წამო წამო ჩემო ისე ყველა ნანო ჩამო წამო წავიდეთ ემიტაც ჩამაც თმა შეუკარი ეხლა და უკვე ნახეთ გაშიჩილი აქვს წავიდეთ წყალი წამოიღე იკა და ხოი ჩემი ჩანდა მოწავიყო შენ წავიყო ან ხო მოიცე გავიდეთ კარიდან შო მიგო ახალ გავიძებული ხრუ აბასნი რა დავიდე აი შეკეთე მოვარდე გას აბრეშუმის კაბარო მაცია რაბო ახალი გაუჭებელი და ნიკასთან არ მიდის საუზმე ნერვის მოდი ხო ჩაკუპატებულია ძალიან. მიშა აქ მოვიდა ხალხი, მაგრამ იქ მუსიკაა ჩართული და ვერაფერს ვერ გადავერეთ. აი აქ ვიჯექით. ხო. აა რა ქვია ვიჯექი? როგორ არა ქვია ვიჯექი? ვიჯექი ის ძებნის რა დიო.
Aki kod? Dvije kod. Tu gdje ih tođe, travi. Na dresa koji kod. Tu gdje ih zavi, travi, ali ništa uba. A ih to kar ga deži da je od idi ja ih. Ha, ha. Tane sad dođi se. Ošu biti ovši, jer je jedno koja se ha. Pisana. Ჩემთვის და იმისთვის. თურმე შეიძლება დამატება. Шедеули сосиси, папа, арашани там цмилялоба, а не то. Ак не мурто рогоц завиде памес. Односи. Ой. Ай, ес. Хилаулоха. Хиламуш. Кабилеулоха. Хили. Габур. Сена чамчасхмели цвени. Карки. Ოთნოსი მე მგონი არ არის. ეს ავიღე მე ყველაზე. ერთ იმას კიდე ავიღებ. ჩემი დაიკასვის და დანიშნზე იკას გამოუშვებ. ცეფშს. ამასაც დავდებ. Ezetis khis chota savra hindoi garchams. Mami qorsa. Thank you.